ლეიბორისტული პარტიის წევრები წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილს უწოდებენ ხელისუფლების ახალ ინიციატივას, რომელიც ელექტროენერგიის თვითარზე დასუფთავების გადასახადის ჩამოცილებას გულისხმობს. ნახა ზარდანია განმარტავს, რომ მართველი გუნდი დენზე მიმული დასუფთავების გადასახადის ჩანაცვლებას საცხოვრებელ ფართით ცდილობს, რაც კომუნალური გადასახადს კიდევ უფრო გაზრდის. ლეიბორისტები ხელისუფლებისგან მოითხოვენ დასუფთავების გადასახადის ელექტროენერგიას უპირობოდ მოხსნა წინააღმდეგ შემთხვევაში. ისინი მოსახლეობას მოუწოდებენ არჩევნების დღეს საარჩევნო ყუთებში ბიულეტენების ნაცვლად ფითრები ჩაყარონ. კატეგორიულად მოვითხოვთ დენზე მიბმული ნაგვის ბინძური გადასახადი არჩევნებამდე უპირობოდ გააუქმონ. წინააღმდეგ შემთხვევაში ამომრჩევლებს მოუწოდებთ ნაგვის ფითრებით გაავსონ საარჩევნო ურნა.